მარშრუტზე რუსთავი თბილისი მგზავრების ავტობუსებით გადაყვანაზე კონკურსი შესაძლოა მაისის ბოლოს გამოცხადდეს. ამასთან დაკავშირებით ინფო რუსთავთან ქალაქის მერმა ირაკლი ტაბახუამ მისაუბრა. მისი თქმით, პირველი სამუშაოს ხდომა ჩატარებულია, რომელიც წარმომადგენლობით იყო და შეხვედრას რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია ესწრებოდა. მათ კითხეს, რომ საკითხი შესასწავლად კონკურსის გამოცხადებამდე დრო იყო საჭირო. არსებული ინფორმაციით, ავტობუსების მგზავრების გადაყვანის ტარიფი სავარაუდოდ 1 ლარი იქნება. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ტიპის ავტობუსზე გამოცხადდება კონკურსი.